გამარჯობათ. დღეს თემა გვაქვს სხვაშორის საინტერესო, რომელიც ეხება ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებას, რომ შეეძინა საერთაშორისო რეზერვებში ოქროს ზოდები. Ანუ ფაქტურად მოეხდინა დივერსიფიკაცია ამ პორტფელის. მოიხსენება ძირითადად საერთაშორისო რეზერვებში, სავალუტო რეზერვებში, ძირითადად ეროვნული ბანკი თანხებს ანთავსებს A-კლასის ფასიან ქაღალდებში და უცხო ვალუტაში, ამ ფუტკებში დოლარ. A-კლასის ფასიან ქაღალდები აქ იგულისხმება სახელმწიფო ობლიგაციები, წამყვანი ქვეყნების ბუნებრივია. Უცოდ აქ მაღალი A-კლასის რეიტინგი. Ანუ შედარებით დაბალ რისკიან და ყველაზე დაცულ აქტივებში. Ოქრო ამავდროულად არის ასევე ძალიან საინტერესო აქტივი და პირველად მოხდა ისტორიული მომენტია შეხათაშორის, როდესაც ეროვნულმა ბანკმა მოახდინა 500 მილიონის დოლარის ოდენობით 7 ტონა ოქროს ზოდები შეძენა. აი ლონდონში მოხდა, ლონდონში ოქროს ბაზარზე და იქვე ინახება ჩვენი საერთაშორისო რეზერვები. აქვე აღვნიშნავ, რომ ოქროს რეზერვი ძალიან ბევრ ქვეყანას აქვს და არ ინახავენ მხოლოდ ერთ ადგილს, ან ვთქვათ საკუთარი ქვეყნის ცენტრალურ ბანკში. მე შეიძლება მოვიყვანო ისეთი ქვეყნები, როგორიც არის მაგალითად გერმანია და იტალია. აი მაგალითად გერმანიას არა მხოლოდ ბუნდესბანკში აქვს განთავსებული თავისი საერთაშორისო რეზერვები ოქროს სახით, არამედ განთავსებული აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ფედერალურ რეზერვის საცავებში, აქ ბენკ ოფ ლონდონში, ლონდონის საცავებში და ასევე ბენკ დე ფრანსის, ანუ საფრანგეთშიც აქ განთავსებული. ი ანალოგიური შეიძლება ითქვას იტალიაზეც. ეს არის თავისებური დაცულობა ისტორიული წარსულიდან და კანონზომიერებიდან გამომდინარე, თუმცა ერთ ადგილზე არ არის ოქროს ჯოტი შენახული, არის რამდენიმე ლოკაციაზე. აქვე მივადგეთ თემას. ამდენად გამართლებულია ეროვნული ბანკის ეს ნაბიჯი, თუმცა კრიტიკოსები გამოჩნდნენ, მოგეხსენებათ, მაგალითად ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი რომან გოცირიძე გააკრიტიკა ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება და თქვა, რომ ოქრო არ არისო ლიკვიდური აქტივიო, აქ მოიგონია იგულისხმება ფულთან და ფასიან ქაღალდებთან შედარებით. Და მეორე ფაქტი არისო, რომ ოქროს ფასი არის ძალიან მერყევიო, ანუ არასტაბილური. ახლა ზოგადად პირველი საკითხი დაუბრუნდები. ზოგადად ოქროს სტანდარტის ზე უარის თქმის შემდეგ, რომელიც გაცული საუკუნის 70-იან წლებში განხორციელდა, ბუნებრივია ოქროს აღარა აქვს დატვირთვა ერთი შეხედვით, რომელიც დაკავშირებული იქნებოდა ვალუტის სიმყარესთან. მაგრამ ამავდროულად ჩვენ ვიცით, რომ თუნდაც ამ საუკუნის დასაწყისში არ იყო დიდი მოთხოვნა ოქროზე, გამომდინარე იქიდან, რომ ოქროს ფასი იყო ძალიან დაბალი. Და რეალურად ცენტრალური ბანკები, აქ მე გულისხმობ დასაწყის ქვეყნების ცენტრალურ ბანკებს და არა მხოლოდ, იყვნენ ოქროს არა მყიდველები, არამედ თქვენ წარმოიდგინეთ წმინდა გამყიდველები. ანუ ფაქტიურად ეს გამომდინარეობდა დაბალი ფასიდან, რომელიც იყო მაშინ. მაგრამ შემდეგ მოხდა მნიშვნელოვანი მომენტები 2000 წლის შემდეგ, მე ხაზი მინდა გავუსვა, უკვე ამ საუკუნეს მაყურებლობაში, როცა მოხდა გლობალური კრიზისები, მე გულისხმობ 2007 წლის ყველაზე სერიოზული კრიზისი, რომელიც მთელი მსოფლიო მოიცვა და დაიწყო ამერიკაში. Და შემდეგ გარკვეულ კრიზისურ სიტუაციებს, თუნდაც იგივე COVID პანდემიურ შოკს, რომელიც მთელ მსოფლიოში გამოიწვია ეკონომიკის რეცესია. ანუ ოქრო იყო სტაბილური და დაბალი ფასით, როცა იყო ეკონომიკები, ესე ვთქვათ, გლობალურ ბაზრებზე, არ ხდებოდა არანაირი შოკი და იყო გარკვეული სტაბილიზაცია საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობებში და ფინანსური ბაზრები იყვნენ სტაბილური. მაგრამ კრიზისმა აჩვენა, რომ ოქროზე მოთხოვნა
გაიზარდა როგორც ყველაზე ესე თქვა დაცული და სტაბილური ვალუტის. ამ შემთხვევაში ვალუტის არა, აქტივის. ანუ ოქრო არის ერთ-ერთი აქტივი ხაზი უნდა გავსვა, მიმზიდველი და საკმაოდ ესე თქვა დაცული ბევრი თვალსაზრისით. დაწყვეტილება მნიშვნელოვანია, ჩვენ საუბრობთ დღევანდელ მოცემულობაზე. Თუ საუბარია ამდენად არის გადაწყვეტილება, სწორი გეტყვით, რომ თუნდაც 2022-23 წელს დიდ რაოდენობით ოქროს შეწყიდვა მოხდა ცენტრალური ბანკების მხრიდან და არა მხოლოდ ეგრეთ წოდებული ნაკლებ დემოკრატიული ქვეყნების მხრიდან, რაც ხაზგასმა ბატონ გოჩირიძეს. აქ საუბარია დემოკრატიული ქვეყნებზე, არა მხოლოდ დასავლეთ ევროპის და ამერიკის შეერთებულ შტატებზე, ასევე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებზე, ყველა დიდი შემცველი სხვათა შორის, თუნდაც გასულ წელს, უკრაინის ქვეყნები, როგორც არის პოლონეთი და ჩეხეთი. ოქროს. დაჩერება ამერიკის შეერთებულ შტატებს და წამყვან დასავლურ ქვეყნებს, მათ ისე და დიდი რაოდენობის ოქრო აქვთ თავიანთ საცავებში. მე აღნიშნო, რომ ამერიკის შეერთებულ შტატები ამ შემთხვევაში ფლობს თლიანის რეზერვების, ამ შემთხვევაში განთავსებული ოქროს რეზერვების 25%. ეს არის 8000 ტონაზე მეტი ოქრო ხაზასთან უნდა გავაკეთო და შევადაროთ, ეროვნულმა ბანკმა 7 ტონა ოქრო შეიძინა, აქ ლაპარაკია 8000 ტონაზე მეტ ოქროზე, რაც დაახლოებით იგივეა, რაც შემდეგ წამყვანი სამი ქვეყნის, ამერიკის შემდეგ წამყვანი სამი ევროპული ქვეყნის საერთაშორისო რეზერვი. ეს არის პირველ რიგში გერმანია, იტალია და საფრანგეთი. საშუალო მაჩვენებელი არის ამ თლიან წელში 10 ნახევარი და ამ შეხება ეს გერმანია, იტალია და საფრანგეთია 7 ნახევარი, 7.6%, ანუ ფაქტურად იგივეა მოცულობა აქ. საკმაოდ დიდი მოცულობაა სხვათაშორის, თუნდაც იგი 7 ნახევარი%, ეს არის 2000 ტონაზე მეტი ოქროს რეზერვი. აქედან გამომდინარე საერთაშორისო პრაქტიკა აჩვენებს, რომ გამომდინარე 2000 წლიდან დაწყებული გლობალური კრიზისებიდან ოქროზე მოთხოვნაც გაზრდილია და ყველაზე მნიშვნელოვანია ფასებიც. აკეთეთი ფაქტორი იყო, რომ არასტაბილურიაო ოქროზე ფასები, ამის მაგალითი ჩვენ მოვიყვანოთ. არ გვინდა ძალიან შორს წასვლა, ბოლო 5 წლის მონაცემებს მოვიყვანოთ. 2018 წლიდან თუ გნებავთ, როცა ოქროს ფასი შედარებით დაბალი იყო, $1,400 იყო, უნციას ფასი, დღეს და აი ამ 2018 წლიდან დღეს დღევანდელი მონაცემით უკვე $2,300-საც აწდა, 2,338-ია მიმდინარე წლის აპრილში ოქროს ფასი საერთაშორისო ბაზრებზე, ანუ დაახლოებით 25%-ით არის გაზრდილი ოქროს ფასი. თუ ზოგადად საუბარი არასტაბილურობაზე, უნდა თქვა, რომ 2018-დან 2020 წლამდე იყო ძალიან მაღალი პიკი. ანუ თუ მზარდი იყო ოქროს ფასი, როცა აი ამ $1,470-დან გაიზარდა $2,300-საც და მაშინაც, მე გულისხმობ პანდემიურ პერიოდს, როცა პიკი იყო პანდემიური პერიოდის 2020 წელს და ხასუცამ. ზუსტად მაშინ იყო ესეთ ყველა დიდი მოთხოვნა ოქროზე. ისტორიული მაქსიმუმი იყო მაშინ და დღესაც ფაქტურად არის განმეორება იგივე მაჩვენებლის, რაც იყო რაცა. თუმცა შემდეგ გარკვეული ვარდნა მოხდა, ესეც უნდა აღინიშნოს, როცა ოქროს ფასი დაეცა დაახლოებით $1,800-საც ჩამოცდა, დაახლოებით $1,740 იყო თვარ მეშვება, ეს 2020-2022 წელი. მაგრამ 2022 წელს ოქტომბრამდე იყო ვარდნა. შემდეგ დაიწყო ისე ფასმა აწევა და მოგეხსენება დღეს არის უკვე მიახლოებული ისტორიული მაქსიმუმს, აწდა უკვე აპრილში, მოკლედ მარტიდან დაიწყო ეს მაჩვენებელი და აპრილში გაგრძელდა. ამის გარდა თუ საინტერესო უფრო ის არის, რომ გასული წლის ოქტომბრიდან ფასი არის 25%-ით გაზრდილი. ანუ მე ტენდენცია მინდა წარმოვადგინო და რა პირობებში ახდენს ეროვნული ბანკი ამ გადაწყვეტილების მიღებას. იმ პირობებში, როდესაც გარდა იმისა, რომ ოქრო ისედაც მიმზიდველი აქტივია, ისედაც არის სტაბილური აქტივი, ასევე ითვლება კრიზისებისას განსაკუთრებით
ეკონომიკის და მაღალი ინფლაციის თავისებურ ჰეჯად, ანუ თავისებურ დამცავ ფილტრად. აი, ეს არის მნიშვნელოვანი. აქედან იღებს ეროვნული ბანკი გადაწყვეტილებას და არა იმიდან, იქიდან, ოქრო არის უფრო ლიკვიდური, თუ არა მაგალითად სახელმწიფო ფასიან ქაღალდებზე, რაც არასწორი მიდგომაა ზოგადად ამ საკითხისადმი. აქედან გამომდინარე ეროვნული ბანკი, როცა იღებს ეგეთ გადაწყვეტილებას, რაც ეყრდნობა იმას, რომ შარშან მაგალითად ეროვნულმა ბანკმა მილიარდ ნახევარ დოლარამდე უცხოური ვალუტა შეიძინა. ისეთი ბაზის კონიუნქტურა იყო, მაღალი ეკონომიკური და ჰქონდა მოგვეხსენებათ ბოლო სამი წელია, ამან საშუალება მისცა გაეზარდა ეროვნულ ბანკს ისტორიულ მაქსიმუმზე საერთაშორისო რეზერვები. ამიტომ საკითხი დადგა ერთი მხრივ, იმით რომ გაზრდილი რეზერვები როგორ უნდა სტრუქტურა როგორ უნდა ყოფილიყო და მოახდინა დივერსიფიკაცია, ანუ რა ქნა, ეს თანხები კიდევ ერთი მიმართულებით ჩადო, ესე ვთქვათ, აქტივებში, ეს არის ოქროს ჯოდი, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტივი მოგახსენებათ. ეს გადაწყვეტილება. აქედან მე ვაფასებ განსხვავებით გოჩერიძესგან, ფსავსებით ნორმალურად და პოზიტიურადაც, იმიტომ რომ ოქროს ფასი ძალზედი არ არის მერყევი, არის მზარდი. მეორე, როცა ეროვნული ბანკი ყიდულობს ოქროს როგორც აქტივს, ეს არ არის გათვლილი მოკლე რაღაც პერიოდზე, ანუ ერთ თვეზე თუ ორ თვეზე. ეს არ გაკვირვებული ღელვადიან ტრანზე გათვლილი და მოგეხსენებათ, რომ დღეს ტრენდი არის აღმავალი და საეჭოა თუ ჩვენ გლობალურ პროცესებს შევაფასოთ, რაც მსოფლიოში ხდება, სადაც რისკები არის გაზრდილი, მათ შორის ფინანსური რისკებია გაზრდილი გამომდინარე გეოპოლიტიკური რისკებიდან. ფინანსური რისკები პირდაპირ არის მასში გეოპოლიტიკურ რისკებთან, ეს არის ომი უკრაინაში, რომელიც კაცმარიც როლის დამთავრდება უახლოეს მომავალში, რაც მაღალ ტურბულენტურ ზონაში ტოვებს ზოგადად გლობალურ ბაზრებს, ეს არის ისრაელ ჰამასის დაპირისპირება და საკმაოდ დიდი დაპირისპირება ისრაელს და ირანს შორის. ამიტომ ამ პირობებში ჩვენ უნდა ველოდოთ არა ოქროს ფასის დაცემას, არამედ პირიქით ზრდას. ამიტომ აბსოლუტურად გამართლებულია დროშიც და გადაწყვეტილების, ეგ ვთქვათ, ალტერნატივაშიც. მეუბნება ხო შეიძლება საკუთარ ეკე და უქრო. და თქვა შეიძლება იგივე აკრასის ფაციანი ქაღალდები. აი ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი. რაც ეხება ზოგადად მომავალს, დღეს ეროვნული ბანკის ოქროს ზოდები, რაც ვიყიდეთ, არის ფრანის საერთაშორისო რეზერვების 11%. ეს არ არის დიდი მაჩვენებელი, აქაც უნდა ხაზმა გავა. აი ამერიკის შეერთებული შტატები და ევროპის ქვეყნებიც ახსენენ, დაახლოებით 2/3-იც კი არის, მაგალითად გერმანიაში, საერთაშორისო რეზერვებში ოქროს წილი. ხედავთ რამხელაა. იგივე ამერიკის შეერთებული შტატები 3-15%-ია. აქ საუბარია წამყვან ქვეყნებზე, რომელსაც აქვს ყველაზე დიდი ეკონომიკები მსოფლიოში. ამერიკა პირველი მეგა ეკონომიკა, გერმანია საკმაოდ დიდი ეკონომიკის მაჩვენებელი, საფრანგეთი, იტალია, ესენი ტოპ 10-ის ეკონომიკის ქვეყნები, ეს არ არის რაღაცა მეორე ხარისხოვანი ქვეყნები. აქ მე ვთქვა, რომ საკმაოდ დიდი მოცულობის ოქრო აქვს შეძენილი რუსეთსაც ბოლო ორი წელია. ნუ ეს დაკავშირებული მაინც არის წმინდა პოლიტიკურ გადაწყვეტილებასთან, აი სანქციებთან, და ეროვნულმა ბანკმა, რუსეთის ცენტრალურმა ბანკმა რა მოახდინა? ამერიკული ფასიანი ქაღალდების გაყიდვა სახაზინო ობლიგაციებს და იყიდა ოქროს ზოდები. თუ ამას გულისხმობდა ბატონო კვირას, ვერ გეტყვით, რუსეთის ნამდვილად არ არის დემოკრატიული ქვეყანა, მაგრამ ხაზი მე და გავისვა, გარდა რუსეთისა და ჩინეთისა, ან რუსეთმა იმდენი იყიდა, რომ ჩინეთსაც კი გადაასწრო. რუსეთი მეხუთეა და მეექვსე არის ამ ოქროს საერთაშორისო რეზერვებით ჩინეთი. ჩვენ ნახეთ, ყიდულობენ აღმოჩნდა ევროპის ქვეყნები, ყიდულობენ ზოგადად წამყვანი ევროპული ქვეყნები და რაც ეხება გლობალური ეკონომიკებს და წამყვან ეკონომიკებს, თვითონ იმხელა მარაგები აქვთ ოქროსი, რომ ეს არ უნდა იყოს რაღაც სატყვარა, ისინი იმდენ ზატო აღარ ყიდულობენ. თქვა, როცა 2023-ში 1000 ტონაზე მეტი ოქროს შეწყიდვა მოხდა ცენტრალური ბანკების, მაინც ძირითადად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებზე წავიდა, იმიტომ რომ შედა დიდი მარაგები აქვს, გითხარი,
ორი მესამეც კი აღწევს, სწაც კი აღწევს საერთაშორისო უცხოურ რეზერვებში. აი ეს არის რეალობა და აქედან გამომდინარე თუ ეროვნული ბანკი მომავალში გადაწყვეტს ოქროს დამატებით ოქროს როდებში და არც ეს არ იქნება გასაკვირი, მე მინდა თქვა, და არც ეს არ იქნება რაღაცა არასწორი ნაბიჯი. პირიქით, მე რომ კითხოთ, შეუძლია კიდევაც გაზარდოს ეროვნული ბანკს თავისუფლად საერთაშორისო რეზერვებში ოქროს მარაგების წელი. აი ეს არის ჩემი მოხსენება დღეს ხენთან.